ჩვენი შემდეგი გაჩერება საბერძნეთის დედაქალაქი ათენია. ქალაქი, რომელიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ, მანამდე კი ჩემთან ერთად გაიცნოთ უკეთ. გამოიწერეთ არხი და გამოვხერეთ. ბოლო ერთ წელიწადში ათენში ჩამოსვლა მეოთხეჯერ მომიწია. შემიძლია ვთქვა, რომ აქაურობას კარგად ვიცნობ. მაგრამ გულახდილად გეტყვით, მაინც ძალიან გამიჭირდა ლოგის ეპიზოდის მომზადება საბერძნეთის დედაქალაქზე. თავიდან ვფიქრობდი, რომ აკროპოლისზე, ჰეფესტოსის თეატრზე, პანათინაიკოსის სტადიონზე, პირეოსის სპორტსა და ადგილობრივ სამზარეულოზე გამემახვილებინა ყურადღება, მაგრამ ეს თემები იმდენად დაღეჭილად თვისებულია, რომ უინტერესო მეჩვენა. თანაც ჩემი ლოგის მიზანი ამბების თხრობაა და არა აღწერა. მერე მითოლოგიაზეც დავფიქრდი. მალევე აღმოაჩინე, რომ ბერძნულ მითოლოგიაში ჩემი ცოდნა შეზღუდულია და ამასთან ერთად თემაც ძალიან სპეციფიკური. ერთი სიტყვით გავიჭედე. თემის საპოვნელად ათენის ქუჩებში დავიწყე სეირა. ომონიას მოედანზე ძალიან ბევრი ქართველი შევიდა. წავაწყდი ქართულენოვან რეკლამებსა და ბანერებს, გული მოყარი მანქანებში ბოლო ხმაზე აწეულ ქართულ სიმღერებს, ქართულ მაღაზიებს. ზუსტად 15 წუთში მივხვდი რა მინდოდა. გადავწყვიტე ამ ადამიანებზე მოგიყვეთ. ქართველ ემიგრანტებზე, რომლებიც არც თუ ისე მდიდარი საბერძნეთიდან ათასობით ოჯახს ინახავენ საქართველოში. ამ ეპიზოდს ქალაქი, რომელიც საქართველოს არჩენს ჰქვია. სათაური რა თქმა უნდა პირობითია, რადგან საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს არა მხოლოდ ათენი, არამედ სალონიკი, ბარი, თელ-ავივი, ბერლინი, ნიუ-იორკი, ვარშავა, სტამბული არჩენს. ანუ იქ მცხოვრები ქართველი ემიგრანტები. არაოფიციალური მონაცემებით საბერძნეთში 100,000-ზე მეტი ქართველი მუშაობს. მათი 70% ქალია. ის რაც ყველაზე მეტად მომწონს ათენში არის ხალხმრავლობა და ვიწრო ქუჩები. ერთ-მეორე ძალიან უხდება. და რა თქმა უნდა სტრიტ ფუდი, რომელიც ჩემი აზრით ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაგარია. და ყოველ ჯერზე როდესაც აქ ჩამოვდივარ, საკუთარ თავს ვაძლევ პირობას, რომ ბევრს არ შევჭამ, რაც სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ გამოდის. კიდევ ერთი რამ, რაც თვალში მოხვდებათ ათენში ჩამოსვლისას, არის სავსე კაფეები, ბარები და რესტორნები. 11-12 საათიდან და ეს ყველაფერი ხდება არა მხოლოდ ტურისტების, არამედ ადგილობრივების ხარისხიც. ბერძნებს მაინც და მაინც არ უყვართ მუშაობა და გულახდილად რომ ვთქვათ, ბერძნები ერთ-ერთი ყველაზე ზარმაცი ხალხია ევროპაში. ამიტომაც ბრაზდები ხოლმე, როდესაც მესმის, რომ ქართველები ყველაზე ზარმაცები ვართ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ასე არ არის. და მახსენდება ასევე ჩემი მეგობრების ისტორიები მათი მშობლების შესახებ, გულისხმობ ბერძენ მეგობრებს, რომლებიც მიყვებოდნენ თუ როგორ იყვნენ მათი მშობლები გაფორმებულები ერთდროულად 3-4 სამსახურში, ისე რომ არც ერთ მათგანში არ იყვნენ ამყოფები და არა მარტო ხელფასებს იღებდნენ, არამედ სახელფასო დანამატებს, ბონუსებს, მე-13, მე-14, მე-15 ხელფასებს. საბოლოო ჯამში სადამდე მიიყვანა ამ ყველაფერმა საბერძნეთი, თქვენ თვითონაც კარგად იცით. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით, მხოლოდ 2024 წლის ივლისში საბერძნეთიდან საქართველოში 23,210,000 ამერიკული დოლარი გადმოირიცხა და კიდევ რამდენი ფული შემოვიდა ფიზიკურად ქეშის სახით. ნამდვილად არაფერია ცუდი იმაში, რომ ადამიანი უცხოეთში მუშაობს, მაგრამ საბერძნეთში ემიგრირებული ქართველების აბსოლუტური უმრავლესობა მძიმე სამუშაოს ასრულებს. მოხუცების მომლელები ოჯახებში, დამლაგებლები, ოფიციანტები, მძღოლები. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სახის პატიოსანიშნობა დასაფასებელია, მაგრამ ათენში შევხვდი ადამიანს, რომელსაც დოქტორის ხარისხი ჰქონდა ბიოლოგიაში, მაგრამ შაურმას, აქაურად გიროს აკეთებს სასადილოში. გავიცანი თერაპევტი, რომელიც ჰოსტელს ალაგებს კვირაში 6 დღე. გადავიკვეთე მსახიობთან, რომელიც მტვირთავად მუშაობს სპორტში. ამის მიუხედავად, ქართველებისთვის მაინც შედარებით მარტივია ფეხის მოკიდება საბერძნეთში, რადგან აქ საემიგრაციო პოლიტიკა საკმაოდ რბილია და საქართველოსთან გეოგრაფიული სიახლოვეც თავისას შლება. საბერძნეთში ჩამოსული და ემიგრირებული 100,000-მდე ქართველი დაახლოებით 400,000 თანამემამულეს ინახავს სამშობლოში. ფულად იგზავნილების კუთხით საბერძნეთი მხოლოდ აშშ-ს, იტალიასა და გერმანიას ჩამოვარდება. მართლა მინდოდა ჩემი არხის ათენური ეპიზოდი პოზიტიური გამოსულიყო, მაგრამ იმდენი გაჭირვებული ქართველი ემიგრანტი შემოვიდა ქუჩაში, ოლიმპოს მთაზე, აეგინას პლაჟსა და აკროპოლისზე საუბრის სურვილი დამეკარგა.